Κωνσταντινός, μάλλον τα πείτε. Τον ξέρω πως θα μιλήσετε κάτω. Να ακούσουμε λίγο. Έλα. Τα χρόνια του τραγούδια του είναι μετά. Ξέρω να ψάχνω. Και ξέρω ότι ψάχνω, εγώ άκουσα το φρανσές. Αλλά... Δεν καλές φορές. Ας πάσουμε στο τρόπο που
ეს გავლენას მოახდენდა თუ არა დარის გულარის ახალი სოდენობაზე. ან მე დაარიცხე 100-ს და ის 100-ს მაგრამ 100-ობით იყო, შეიძლება თუ არა დაარიცხე სოდენობას. 100-ობით იყო კი. 100-ის მაგრამ 100-ობით. კი. როგორ? 100-ის მაგრამ 100-ობით იყო. მე დაამდარი შეგას გავაკეთებინ და სასალის პასაცა მეუდარი შეგდი იმის მიხედვით გამონაცემებიც იქნებოდა ამ კონტექსტში როში. ეს მე მოწოდო. ანუ ჩვენ საუბარს ვაღარ ვიცი, უბრალოდ შეიძლება ეს არის. და 100 და 100 რა და სტანდარტულაში. ანუ ინვერსიის კომაზეროს ხრიდია ჩვენ. დასაკვირველია, აქ დარიცხვა მოხდა ნმ-ის ერთეულის ფასის განგარიში. ანუ იქ ნაუ საუბარი იმაზე, რომ მე რო ამომიღე 100% ნმ-ი, შემდგომ მაგ პრესო ეს 100% ნმ-ი გადანაწილა კონცენტრაცია 100%. ამ ჯამში მიხედა სხვა. გასე ან ჯამში რომ დავაჯამოთ ეს ჩვენი ტექნიკური შეცდომა იყო, მაგრამ ჩვენი ტექნიკური შეცდომა იყო, რომელიც მაგ ან ეს უკვე არ გადაამოწეს და 108%-ზე დაგვალიცეს, მაშინ როცა ის უკვე 100%. 100-ია, ჯერდი 100% იყო თორე ხარი და მე ესე გადაანაწილეთ ხო? 100% როგორ ვიყო? თქვენ როგორ გადაანაწილეთ? და როგორ გადაანაწილეთ ასე შეხედეთ? აი ეს დააკიდეთ როგორ გადაანაწილეთ და იმის მიხედვით და სასწაულებრივად ჩვენ შეცდომა ეს შეიძლება იყოს ჩატვირთული მაგნის დიდი რაოდენობიდან გამომდინარე. ეს მნიშვნელობა აქვს იმას X სათასზე თქვენ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კომპონენტი მიიღება და ასეთ შემთხვევაში თუ თქვენ დააკვირდეთ ის 100% რომელი კომპონენტიდან გამომდინარეა მიღებული, ასეთ შემთხვევაში პასუხისმგებლობა უკვე დასაბერი ბაზა შეიძლება თუ არ შეიძლება. ამერ ძრომა ან გამარჯობა. საქართველოს შემთხვევაში პირობა შეიძლება დააფიქსონ მიზეზი პროდუქციაში კომპლექსი, ვიდრე 100-ში თეორიულად შეიძლება შეძლებული კონფლიქტი გამოსულიყო. თეორიულად ეს არის შეუძლებელი. უბრალოდ თვითონ ტექნიკურ მაგალითებთან ვერ გავხსნათ დამადასტურებელი სწორად იმისავ, მაგ უფრო მეტი ძიარი აქვს მოპოვებული, ან უფრო მეტი კოდი აქვს გადამუშავებული. ეს ტექნიკური შეზღუდვა. 100% ზედმეტი მომარ, 100% რომელიც გამოგეკოთ ეგ არის ცოტა. აი ეგ არის, ეს 100%. მიღების წილში აკრათო აქიკო აღვიცხავ არის იდენტიფიცირება ვერ მოხდეს ან ფაქტია ვიცხოთ რა რაც ექსოდენობა აქ მიღებულ პროდუქციაში ეს პროდუქცია შეიძლება მიღებული ყოფილიყო უკვე არსებული მარაგების გადამუშავების შედეგად ან უფრო მედიციანის მოპოვების შედეგად ის რომ ეს არ მომხდარა მაგ ვერ დავადასტურებ სამი ფულა მსხვილად X-ის ამ ნაიოს დასმული ფაქტობრივად 100 და 100 არის შეფასებული მაგრამ არის შესაძლებლობა რომ თავი დამი 100 კილოგრამი იყოს პიროვნებად მაგალითად მაგალითად რაღაც პროდუქცია ჩავარდა მაგალითად მიგა შეგვიძლია თუ შეიძლება რაღაც არა მე მაინტერესებია მაგალითად მაგალითად ის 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 ორი გამიგეთ არა არა ის ხადები მაგალითად არა ის მიუმატა ორი მივიღეთ ხუთი ჩვენ როგორ ეს ხუთი თუ შეიძლება შეცდომით მიუმატეთ ორს ორი და ყოდა ხუთი გამიშვით და ეს თქვენ ყოდა ამისია დააკვირდეთ თუ არა საუბარი მოაქვს არა მაგალითად ის თუ რაღაც ვასწრებს მიიღება რა მე მანიპულაციის შესაძლებელია არ მაგალითად გეტყვით რომ შეიძლება კი აი შეგიძლიათ როგორ მიიღოთ მაგალითად ჩაატარეთ რაღაც რაოდენობა მაგალითად მოგიტანა ცებულობ პროდუქციას ას ეს და ცეს თუ კი ცე პროდუქცია რომ მანამდე საერთოდ დაწინააღმდეგებში წინააღმდეგებში თუ ა ბ ც პროდუქციას დააყრე რაში ცე პროდუქციას კიდე დაამატებ წინათვეების ცე პროდუქციას გამოვარო ჩაპრილი იგივე რჩება მაგრამ ა დ იგივე რჩება ხოლო ცე რასაკედან მიიღე და რაც დაამატე ის იქნება ცე ხოლო თუ უკვე ცეს ახო ა ბ ც და კიდე ცე ეც როეს და დაა შეიძლება ჩაპრილი უკვე მიიღე 100% აი ეს არის ერთი გზა რასაც უსვამო ეს შესაძლებელია 210 წელს მიღებული რაღაცა ნარჩენი გადამუშავოს პროგრესში და იგი გახდა 100%. ასე სამშაბათი არის
Ima analizirati sa kuzenze, magalu mi četvrnog, zodinom i tradinom. Da će ide da pravi su kakar
ხოლმე მონაცემებს და რასაც აძლევენ ცალიური მომოებები გამოძიებები პაბლიკებში. ესეთ პაბლიკებში ცხრა. ამავდროულად ეს მონაცემები ხელი შეხვდება ჩვენ გავიარეთ და შენ უშუალოდ ლაბორატორიებს შორის მონაცემებს განსხვავდება, თუმცა ჭიათურისა და ზესტაფონის ლაბორატორიებს შორის განსხვავდება. მონაცემები, მაჩვენებლები. და კიდე რა შეიძლება იყოს ეს შედეგი აიხსნა მომთაცო ესენი ასეულობით 1000 ტონა აგროკონცენტრატს გადაამუშავებენ და ეს წარმოების ფლებში ასევე ნათლად დინება. და მათ თუ რაღაცა ერთად ჩვენ არ გვანახეს გადამუშავებული აგროკონცენტრატის მოცულობა, რა თქმა უნდა მიღებული კონცენტრატში სულთან მაგარი შეცვლობა იქნება გაცილებით უფრო მეტი, ვიდრე მოპოვებულ მადანში არსებული სულთან მაგარი მანქანა. ეს არ არის ტექნიკა, ეს არ არის წარმოების აგროკონცენტრატის არქიტექტურული შეცვლობა, ამათ ჩვენ პრობლემები თვითონ გქონდა, მაშინ გვანახეს თუ გამოიყურდავადები, რომელი დამარაგებული ქანი გადაამუშავეთ, ან რატომ არის ლაბორატორიული დასკვნებს შორის ასეთი სხვაობა, და ჩვენ არის ხოლმე გავაკეთოთ სუფთა მაგამის მიხედვით, და ხალხი აგრეს თან მარტივად დაგიდასტურებს, რომ სამთო მასები ყველგან გადასტება, და შესაბამისად, როდესაც ეს შეიძლება მასშენელია პასპორტი დიბოჩი და ვარდი, სწორმე ვენაოს და სწორმე როდესაც მიღაცა გადაცახოს, ამის წაცებული არის დავასრულებული, გასამართლოს ჩვენ როდესაც მარაგების მიღებულებას განსაზღვრავდით, როდესაც დამარკვისის მიღებულებას განსაზღვრავდით, ამ შემთხვევაში ჩვენთვის ამოსავალი იყო საბოლოოდ მიღებული პროდუქცია. პროდუქციის მიღების მრავალი მეთოდი არსებობს, ერთ-ერთი რაღაც გადაამუშავოთ იქ მიღებულებას კონცენტრატში. ეს არის უშუალო ტექნიკური მომენტები. თუნდაც ცენტრალურ ბანკში პარტიკულარულად ლაბორატორიაში 8%-ის გამოკლება არ ვიგავ ისე ცხში? არა, მაგრამ მაშინ მაშინ უნდა ეთქვა რომ იქ რომ არის 100 დაფოალი 108, თმა დაიდასტურებას ის რვა სა დამატებ ანაგროკონცენტრატორ გადაამუშავებლად, თმა დაიდასტურებინათ ანიქ შეცვლება რა იყო სხვა მახასიათებელი პროშეინებოდა 100-ის მიღება? არა, ფაქტობრივად მიღებულია ეს 108, ვანდი დაიდასტურება. არა, შეგვიძლია შეცვლა რა? არ არის ეს მექანიზმი შეცვლა. ეს არის იმოლებულების დარბაზ ეს შეესაბამება და დავდეს თუ არა არი გამიწოს და არის საბადახშო ეს სამაშო გამიწოს და იცეთული ბარათაც ის საუბრობს სამაშო არის მომაცემიერდება რომელიც შეგვიძლია პენეტრაციული პერსონალი დაადასტურო და წერილში დაიარებია რომ ესაც შეცდომა არის არის გასაგებია გასაგები ხოლმე ხოლმე ამბობ დრაიქობა დაიქობა პროცესები რომელიც დაახლოებით როგორც წინა საკითხის შემთხვევაში გვაჩვენებთ,
Ние молат се да смеха без Христос не ќе имаме да бала со. Да бала се да чека. Потсо. Шесто ма и пол да во тој саме ти ја рај па да бидеме на храна на цара. Рао да бидеме. А да е хла со. Ека се ги помине. Без пара во сал. Кој на ау хари е каде со. Марга му мишен со дува и го аразора. Каса со кулјута мага му измира. Што бакат ќе му не би. Ку е сасија. Кога сам парам да сум магар ми солушен соло бензе. Шеќер ќе ми се каде грабала со 80%. Чекај се сум магар. Ајде. Ако би вакум на цен. Она цен. Хода. Сади што ќе. Сади тоа ќе. Ова проче. Ако би вада ахал да спараца. Тек не чека ми не. Сега да го се. Ако маше во тоа во акцент. Тоа е тоа компанија. Не сум на тан да. Не сум на рабче. Друго е тоа што е тоа. Кажа на сусти се сума. И во тоа го чуваме. И компјутерот спора беше ласки камера, тоа беше позаси, ешто беше за тоа кој рамка да биде на многу. Тоа беше да ти оружја за крачење, раз, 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 само тоа. Не е во тоа што беше. А што се знае? Кида боле. А што не е? Само што се знае. Тоа е да рабин. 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 А маска на тоа на тоа. Исто е смарт лаптоп, па ше мој тоа за друго. Ајде. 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 А да според тоа да го мина и на дидор начин, аз искам да втеба маши, мага да ми шенце во ти смеја. Зема ова што ми фарби за слова и тоа да се за мен нам за тоа. Само ми дига тоа пара ше. Е, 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 Аз рога, на 2% сум сире, каза ти си товара и га да се раз промениш, което да работи. И ги виж му, и ги виж ли е, това ви са, аз рога. Ека, 2% каза ти. Аз рога, аз рога. Аз рога, аз рога. И ги виж ли? И ги виж ли? Аз рога. Аз рога. Аз рога. Перво, ромен документ е смифетното на бензел, адрес на туара, компанија 67 снитер, сасаком материјал, пасилуто. А, кај ја збор на месец, ромен документ се капно би, шефицкија бимшелот, че компанија се, каде што ги лева, и сасаком материјал, пасилуто, кадош на туара, 67 снитер. Е, ше издева и ош, компанија се ме, камошно е руда, аудитор се ме, аудитор е руда, баланси, Ту компанија се не може да бури спа ромени стрелби, начови се екселис стрелби. Па да, пе ти рече, па ти да спомнеш. Па да, пе ти рече, па ти рече. Ту оано документ чови се екселис стрелби, са да аудиле ту ба нашо, са ли спа ба ваше ромен за јако. Аме аудиле ту за са аудиле ту са да са са душе ку се ку се. Аудиле ту ба нас. Аудиле ту ја ме интересува. Продукт. А ми тоа
ისინი ძალიან პროგრეს არის პროგრეს და არა დარჩა. შესაბამისად ჩვენი პროგრამა შეგდეში. იმ თანშეკულებაში რომელშიც წიდა არის მიმდებული როგორც პროგრესი. რომასაც თავიდანვე პროგრამა მიმდებული. ბალო აქსალოდეს ნაგოთა ბალო. ჩათვლიდნენ თუ არა რომ ეს არის ნაგა. Austria, Chinese.
Ანუ მეტრომიკა მოხდა, აი მაგალითად, ერთ-ერთი, დანახარჯის მეთოდი მაგალითად. შემოსავლები.
რომელი მეთოდი გამოიყენეს
საწარმოს შემოწმებისას, ასე თქვა ამ ფასადზე. მე გამოვიყენე საბაზო კლასი, მე ჩვენ შესაძლებელი. ანუ არც ასე არჩევი ვიცხოვრე. ამ ფუძიდან რომელი ყოდა ეს არ არის ამ ფუძიდან არჩევი არ არის. ამ ფუძიდან არჩევი ხო ბატონო გიორგი? გიორგი. მე გამოვიყენე მე ჩვენ გამოვიყენე საბაზო ასე შედიხოთ. შედის ეს ამ ფუძო ბატონში? არა. არა, იბოტო, შეიძლება მართლა შედიოთ, ერთი იგივე გუმა, ფაში შედიოთ, ფაში შედიოთ. რა შედის თუ არ შედის? ანუ, არა, არის შედარება. მაგრამ შედის თუ არ შედის ეს მეთოდი? მე გამოვიყენე, მე თვითონ რომელიც იგივე მიდგომები აქვს, ანუ რა შედის? თუ არ შედის ამ მოთხოვნებო, შედიო. შედის, არ შედის, არ არის გამოვიყენე. ანუ ალბათ ეს მე გამოვიყენე, რომელიც ემთხვევა, ასე თქო, იგივე მიზომარი, რაც ასოდა მეცე. არა, არა, მაგასთან მოსაიმ ადერმა 18
ამის დოკუმენტებს აბსოლუტურად ყველა სურათზე, ყველანაირ სურათზე, რომელსაც კონტროლი შემიძლია, გადამოცემა შემიძლია, მაგრამ ამის მონაცემები, რომელიც ვიკონტროლო საიმენო არის, ასევე ამასთან ერთად ეს გადაფრთელი აზრის დოკუმენტის დასნას, თავის წესებულებას, რომელიც აბსოლუტურად გაუმართლებელია. გადაფრთეთან და არის გაფორმებული წინასწარი საფასო შეთანხმება, უბრალოდ ეს არის შემთხვევა, წესალინა პირობები, რომლის გამო მე გამოვიყენე მაქსიმალურად საიმენო გამომჩეკვაში. ერთადერთი მეთოდი, რომელიც გამოყენება შეიძლება და რომელიც გამოყენება ასოთი. მაგრამ ამავე დროს ბრძანა, რომ აი ეს მუხლები გამოიყენა ფიდალგოსის გასვლის შესაფასებლად. იმავე პერიოდის გასვლაზე საუბარი. როგორ მოხდა, რომ ერთის შესაფასებლად გამოიყენა ნორმები, მეორის შესაფასებლად ვერ გამოიყენა? შეძლო შეფასება იმის გარეშე, ბრძანების გარეშე მინისტრის და მეორის სამა ვიტორია, რა გასაგებია, უნდა პოარა თავი მოიწოდა.
იმ შემთხვევაში რომ რაც არ უნდა იყოს თქვენ დასწაში წარმოგიდგენთ იმ დეტალებს უნდა მეკითხო? კი, ხომ ისე შეგვიძლია. საწერია, საწერია, რომ არ უნდა შეაფასოთ ამ მეთოდოლოგიით, ანუ 125-139 ფლებით. და უნდა შეაფასოთ სხვა მხრივ, როდესაც საერთაშორისო კონტროლირებადი ოპერაცია. აი საწერია, ის მიგვითითეთ მაშინ. ბატონო, გელა რა ფუნქციას ასრულებს საგანსტაბოში ხოლმე? ანუ თქვენი ფუნქცია დაკავშირებულია
ანუ ვიდეო 2015-ში არ იყო საჯირო? 2015-ში რედაქციას აკეთებ. ანუ სხვა რედაქციას ვიკეთებ თავს. აუ ცი რას ვიკეთებ ეს ბატონი ახლა შეიძლება რომანზია. არა, საგანმესახადა კოდექსი რა პარაგრაფია? Ki pasa?
ესეთი არაფერი არ მე აქტივებული ვარდებულებისა და უკვე ისე საერთოდ რომელიც დაგეგულებ აქტივებდა იმის რაღაცა შემოსავლეთ და ხო პროცესის ძალიან მოტივირებული არ არა ფაქტობრივად ხო და მოიწონა საბაზრო კასა დაიწრება შემდეგი შეკითხვა. გარდა ტრანსპორტირების პირობებში
ბიუროში გაათხოვეს. სხვა რაიმე პირობა ხომ არ ყოფილა ისეთი, რა დეგარებას მოახდენდა. საბოლოო ფასი შეამყარებოდეს. გავსაც იქცა როდესაც ტრანზაქცია ფუნქციონირებდა. ეს საკითხი ფუნქციონირ გამოკვლევა. გამოკვლევა იქნა კლავიატურაში მხოლოდ ისეთი გარემოება იყო, რომელსაც შეეძლო მატერიალური ზეგავლენის მოხდენა აპარატურაში. ერთი მარტო. შემდეგი შეკითხვა. განსხვავდება თუ არა პროჯექტ მაგარიზის მიერ დახურცელებული ტრანზაქციების მოცულობა იმ კომპანიების მიერ დახურცელებული ტრანზაქციების მოცულობისა და შეაფასეთ ასევე. ისე რომ დახვდება მაგალითად პიკის მიწოდება უკს პიკის მიერ, რომელიც უცნობად მოაჭრა ასეულ ტონას პიკის იმის და რასაც მიწოდებს ფაქტ ჯიპის საფიარკი რამეში. ბატონო, არსებით არის ისეთი სუბიექტური სიმწოდება. მე ვიტყვი რომ გასხოვება. გასხოვება არის სიმწოდების მოცულობებს შორის, თუმცა გასხოვების გამო, ასეთი გასხოვების გამო, არ შეიძლება თქვა უარი მიდგომაზე. და ეს დასწრება ასევე თქვენი მიერ წარმოქმნილი თქვენი შეკვეთილი დასწრება. სადაც 3 მილიონი, 3 მილიონი უარი და სადაც დასწრება. გასხოვი მიღებულია, ესე იგი გასხოვება იყო, მაგრამ ამის შეკვეთა შეკითხვა შემდეგ, როდესაც საუბარი არის უწოდების მოცულობის ასეთ გასხოვებაზე. გასხოვებისა როგორც აქცია, თუმცა მოაჭრეს და მარტივად თუმცა მოაჭრეს ფასები, საჭიროა სასალო ფასების შეფერვა და პირი. საჭიროა თუ არა მოცულობაზე სპეციალური შეფერვა დახურცელება. ერთი თემაა. ამ შემთხვევაში, მაგალითად შემთხვევაში, ორივე მიზეზება კონფუციუმიზმია. ორივე გზა იყო კონფუციუმიზმი. საწალო საკითხია, ორივე კონფუციუმი. შესაძლებელი კონფუციუმი სამეჯერებოდა და ჩვენ დასწრებული იყო. ამ საალასო ვიგანსაც ორი გავხდეს და ერთი ყონა გაიგე და საცალო და ისე სამაცი არ გამოიქენდა საქართველოს ბაზარი გამოიქენდა ასე შესაძლებელია. ხო, ისე რომ აა ამას მნიშვნელობა აქვს იმას ორივე მოვაწყე ერთი და იგივე კვალიფიკაციას აღმოფხვრი თუმი თუ კომპლექსურ მოცულობას აღწევს. და მეორე შეკითხვა აქვს და ამასთან დაკავშირებული, რაზე დაფუძნებით აკეთებ ფეშეფასების სიმთავრობაზე ორი გარემოება მოაჭრე, ესე იგი ერთი და იგივე კატეგორიის მოაჭრე. ან მე ვამბობ, მე მგონი სასახლე ორივე კომპანია, სამი კომპანია, რომელიც მე რომელიც ანალიზს გავაკეთე, იყო საბინუმოდ მოაჭრე კომპანია. მიღებულია. შემდეგი შეკითხვა. სადაც პროჯექტ მაგარიზი თავისი პროდუქციის რეალიზაციის პრობლემას და არიცხებს და არიცხებს და ისა მე რა ფაქტორია არიცხებს პრინციპიდან შეკეთდა და შეცდომით აღმოჩენო ფაშე ამერიკის კონტინენტზე ახლენენ და არა აშშში და უბრალოდ ბაგდად პროგრამა ანუ სამხრეთ ამერიკაში აქვს ამერიკის სამხრეთ ამერიკაში მოდის ნაწილი რეალიზაცია. ზუსტად ფორმანა სიმაღლეთ არგენტინა მაგალითად რა დოკუმენტზე დაყვანით ჩასმის ისე რაღაცაა. ამერიკაში
Saburo, nu pare, nu zic, am să o țetim, dar dacă este, arunc.
თუ არ აქვს მნიშვნელობა ამ ფასს, თუ არ ამოწევთ ამ ფასს, მაშინ რა დაგაერთვა? თვითონ ეს ამიაგი ამ ასეთ ფასს. ამ შეკითხვაზე, როცა თქვენ დაწყოთ შეკითხვა, გიპარტოთ რამდენი? თუ თქვენ მაგაზიაში შეხვდეთ გასულ შეკითხვაზე, კი, ამერიკის ბაზარი გაქვთ ნახილი, ამერიკის ბაზარი გაქვს გამოყენებული ასევე სამხრეთ ამერიკაში რეალიზაციებზეც. ამაზე გეტყვით, ბა შეიძლება მივიჩნიოთ შესაბამისი შესაბამისი ვთქვა, რომ მხოლოდ აქტერია, მხოლოდ ამერიკის ციგიდე დედამოწა, აი ესე გეტყვით, ესე გეტყვით, რომ სამხრეთ ამერიკაზეც გაქვს გამოყენებული. სერიოზ, ყველა რეალიზაციაზე, ანუ ტრეიდერის მიერ რეალიზაციაზე, ყველა რეალიზაციაზე გამოყენებული, მაგრამ აღებული გაქვს მხოლოდ ჩრდილოეთ ამერიკის ბაზარზე. მაშინ როდესაც ტრეიდერს რეალიზაციები მახორციელებული ჰქონდა ასევე სამხრეთ ამერიკის ბაზარზე. ამ დოკუმენტებს უნდა სხვა კომპანიისთვის ნახოთ, რა ქვია. მომდევნო წელს ალბათ იბანო ერთ-ერთი აი სპეციალურად შეიძლება ვუკანო ერთ-ერთი ინვოისი სადაც მეორე მხარეს წერია უბრალოდ იმ როგორ არის ციცით საბაჟო ინტეგრაციაში მიზანი წერია რომ საბოლოო მიმდებით წერია ხო საბოლოო მიმდებით შეიძლება არის თომე სამხრეთ ამერიკის დეკლარაციაში ნასწავლეს ჯორჯია მაგანის და სადგანელია სად გადაჭდის მერე ისი წერია ხო ისო ჩასწავლე საბაგალი ჩემია მოიკანო რომელიც დავშავ დეკლარაციაში ჩასწავლე პერიოდში მიუგებს საბოლოო არის სამხრეთ ამერიკის მაგალითად ბატონო და სამინა დავს აუ რაში დიდი კომენტარი დოკუმენტი რომელსაც მე თქო კომენტარი გაიგეთები და ის არის შეგებუძები და შეგვიდა ძალიან დიდი საფო ხალხი რაღაც აპლიკაციაში აზე ამ დოკუმენტში პირველი მომენტში გაიგეთ შეგვიდა პროტოკოლ ტრანსაქციების ტიპები და ეგო დაგეგმის შეგვიდა კანადაზე და ეს მოჩი სამი და ეს საფო თამი და რაღაც სხვა კომპანიის და ის ჩვენ დავაჯახოთ თუ მოსასამართლო დავუშვათ რომ მიიღოთ ეს ვიზა
გასულებია გამოცხადებული შეხვედრების დანიშნულის წარმოებაში ჩვენ შემდეგ პროცესზე უზრუნველყოფ მთლიანი პაკეტის წარმოებას არის მნიშვნელოვანი ბავშვი, ისინი მაინც განსხვავდებიან ერთმანეთისაგან.
ვაში საუარესო შედეგი იქნება თუ თქვენთვის საუარესო იქნება 29 წელს რომ ეს უკვე გამოგებული იყო თუ უკვე საკრედიტო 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 იქნება 29 წელს და დასაგებია ამისა იმ ფაში მაგრამ უნდა დავასწრო დამზადებს ეს პატრონი გავიწე დამარცხული კი უფრო დამარცხული მე-18-ე მუხლის მიხედვით ყველა შეგვიძლია მეხუთე სიტუაცია როდესაც საბოლოო ფასი გასაგრო ეფექტი. ან თქვენ შეიძლება აღვიქვათ რომ ხუთი ხალხი რაღაცა შეფასება და ბახტოვები. მაშინ როდესაც თავი სიტუაცია დადგება ახალგაზრდებში ახალგაზრდებში ის გამოყენების მასში დაგეგმილი ერთობები უდევა საშუალო სიმსა რო ეცერება მაგალითად ის დაგეგმილი გამოყენების მასში შენი დიდი ინფორტულია რა, ჯერ უნდა გამოიყენო პირველი ოჩი გასაგები მეთოდი, შემდეგ იმას თუ ვიყენებ მეორეში უნდა ასამუდო და უფრო სიმწურეს აწარმოო. და არის სხვადასხვა მეთოდების გამოყენებისას ყველაზე ძნელად. და პრინციპი დონეზე ხაობას ვერ მიგვი მაინც არა. აი, პრინციპი დონეზე არის ხაობა შემდეგი რომ რაშული ჩემს პრინციპს გასაგები რეალურ სტატუსთან გაკვირდები მოდელი მოგელიება რა, ამას არ არის მაგრამ მაგალითად ახსენება რასაც იყო იგივე პრინციპები მოყილებული მეტრომეტრში 1924 1925 მოყილა და ფაქტობრივად გასორდებოდა რაღაც რაღაც და ამოდიოდა ავტოჩატოვა მეტრომეტრში და ის ახალი გამოდა პრინციპი რა როგორ გადაიტანა მეტრომეტრში პანიაზე როგორ გადაიტანა სრულიად გააკეთეს ყველაფერი რო გამარტივება მოდელირება ის შემთხვევაში არ გამარტივებული შემთხვევაში არ არის გამარტივებული. როდესაც გამარტივება მოდელირება არ არის გამარტივებული, მაშინ ხელ აღშეთ თავსა გადაიცა კავალოტი უფრო დაგატები კონტროლის ცენტრალში შეიძლება და კანონმა გასაგებია გამარტივება მოდელირება გაშიფრების ფასის გამოყენება შეიძლება იმ შემთხვევაში როდესაც არის საუბარი საერთო კონტროლება გასაგებია და გასაგებია რომ გამოცხადებული უცე დაკავშირება ანუ ასოდა ეს სტაცია
გარდა საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობის დროს შემოღებულია საერთაშორისო წესები და უფრო კონკრეტულია როგორც საბოლოოდ ასეთი დაბრუნება არ იყოს და იმას სამოძახილები არ იყოს ინვესტიციები არ არის ხო რა ინვესტიციები და ასე შემდეგ არ მოხდეს და ჩვენ შეგვიძლია მოვიდეთ თავის მეტანგები და შეიძლება და გამარჯვება არ იყოს დიახ დიახ საერთოდ ერთად უცხო წესები არ არის ხო ეს თუ მინდა აბსოლუტურად ეთერი უცხება ბაშკირიხანის პრინციპი უფრო სხვა კონტექსში იმარება სხვა სხვადასხვა მაგრამ აბსოლუტურად საბაზრო ფასზე საუბარი დასაბამებში ასაბამებში გამოყენებით აბსოლუტურად საბაზრო ფასთან შესაბამისობას არ გვექვს და ბაშკირიხანის პრინციპი უბრალოდ ეგარი როგორც ფასის კონტექსტ გათქომი ასე ვთქვა და საბაზრო ფასის ნიზამი პრინციპები როგორც ნორმალურად გამოყენებით როგორც მე გამოვიყენე ზუსტად ერთობა 126 მომენტი და პირველი მეთოდი არის ეგეთი რამე. ეუბნება რომ ფასი შეადარე ფასს. ზუსტად როგორც მე გავა ფასი შეადარე ფასს. მარშალი შეგვიძლია მოგება არ გამიწვია როგორც მეთოდი მეთოდი არის შემდეგ არის შემდეგ ფასი შეადარე ფასს. მითხა ერთად რომ საერთაშორისო პრაქტიკები მაგალითად სკანდინავიაში სამი სხვაგვარიანები პირველში ნახულობენ იმ ქვეყანაში რა ოპერაციები განხორციელდა და იმას გადარებენ შემდეგ თუ ვერ ნახავთ ფაბრიკ ქვეყანაში, მერე გადიან თქვენს ქვეყანაში. გასაგებია, ვინა? ეს შეკითხვა ორიგინალური დავამატე ბაქო ამას დაგაკავშირებით და ასოციაციის საზოგადოების კომპლექსი ვაუდერებს თვითონ გადამდელს, რომ შევადაროს ის გამოკიდებული თქვენში ყოფ კომპანიასთან არსებული განიერება და თუ გამოვიდა განსხვავებული პრობლემა იმ შესაბამისად თუ საბოლოო შესაბამისად. ნეტრალური ამის ფაქტობრივად გადახდას არის და ან უფრო უგულებელსაც აიჭებს თვითონ შემოსავლების სამსახურს გადაიარაღებს და საბოლოო ფასები სადაც არის ჩამოთვლილი რომ შესაძლებელია შესაბამის ინფორმაციის გამოყენება აგრეთვე სხვა საცნობი ინფორმაციით. ან სხვა ჩვენი თქვა მოგებული მაგალითი გამოყენებულია სხვა საბოლოო დეკლარაციები რომელიც ექსპორტზე გამოდის სხვა ფირმის მიერ. მეტი რომ გადამდგა საბოლოო ფასები რომ აღმოვიდეს რომ ადამიანებს საბოლოო ფასები არ აქვს ინფორმაციის შესაძლებლობა მე გამოდავდა გამოდავდა კონდოლობაზე კიდან დიანგაჟო რაღაც თქვენ წარმოგდა საგანგებო საიმოვო წარმოგდა ამიტომაა დაგინდესაც დასაზრდელს შეძლოთ დაგუნდაგებო მათ მიერ გამოგაჟებული იმპორტის და ექსპორტის დეკლარაციების მიხედვით რომელსაც მე მომარაგ მე ხოლმე დავდივით აღარაფერი და ნუ შესაძლოა და განსაზღვროთ იმ კონკრეტულ ჩამოთვლას როგორ უნდა აღწეროთ და რა უნდა გაკეთოთ ისე რომ ასე შეგვიძლია ისე რომ ამ შემთხვევაში კიდევ რა თქმა უნდა იგივე ოსი იქნება და რაღაც
ანუ ფუბის გაჟდა, ფუბილარი, ფუბასია ფუბილი თასოთვა დაანშონა, ძან ფუბილარი მოგლასვაფლებები და ნაცით ამ ნახევარფაქტელები გაამორი ნახევარც არა. უსასწორო მიწოდება არხეობას. დასაგებია, არის ის შეიძლება შეხოთ რეგიონში, მაგრამ ეხლა შეამოწმოთ
Ამას ავწერთ.
ამ მოტორის ასაკიფასი კაროკის და პროპორციულად უნდა გადავანაწილოთ. ხოთებ და დანახარჯი შესაძლოა საკონსტიტუციო დავალდოთ შეიძლება მე ერთიქებით პატრონი იყო გაყოფილი დავალდოთ ის პატრონი არ იყოს არა შეარამეს ნერგული ესე არ თუ პატრონი შეიძლება მაგრამ შეიძლება ძალზე ეგრეთოდებული გორობი კარკა კალიბრები ქნები და ასე შემდეგ და ამეთქო მანქანა და ხალხსაყრელებელი თუ ვიცი რა რომელი ამენადები და მაგრამ ფერმერი მიაკრეთ ეს მანქანა საბადროფასი ESP-ად ну ке шелтолови да вас из фихер гадарат гадарат манувидаро вот бампели а это супер да а шедиз да как рис ертилари да рагаца парис атуди да спарно спайдер да чемис эзат камене да рис рамбинаса чевезнес фактуалнадио ан ак бизелевольс гадарат сервис процесс во момента гасаполиснебели первый то робот замсажело да ушёл маганус маган шелтор продуктевши бизелевольба шелтомшубе ვითომ შემოგვა პროექტი პირდაპირ პირველი ეტაპი ეს არის ჯიაგურის სტადიაზე და ფერს მე არის ყველა დანახარჯი მიკუთვნებული იყო მხოლოდ და მხოლოდ კონცენტრაცია რომელიც არის ფერს მე ნაგერები ძირითადად მაგან შემოგვა ხოლო სხვა პროდუქტები რომლებიც მიიღებოდა დაპოლი პროდუქტების სახით როგორც არის კუდი აგრო კონცენტრატი თუ შლამი მასზე პირდაპირ მიკუთვნება აღწევდა ჩვენს ეს რაოდენობა გადაიცავდა ხოლო ფიზიოლოგიის განაცხადება აღწევდა ჩვენს მიერ მოხერხებული ყველა იდანახარჯი და იმ მეთოდოლოგიის შემოწმებას რაც თქვენ აღხსენეთ ეს იყო გარეცვა, გამდიდრება და დამუშავება იქნა გაკვალიფიცირებული უბრალოდ როგორც ეს არის დადგენილი ბუღატული ამოცო სტანდარტები და როგორცაც რაზეც მიხდება საკითხებს ძუდა საფარაულის ნეგატიური დასმა გადანაწილება და მაგალითად შეწო პროდუქტებზე ეს ჭიათურის ეტაპი შემოშუბ ეს კონცენტრატი რომელიც წარმოვიდა ზესკაფოში რუსეთის მომიურო ჩვენ ალითონ შემწოლი პროდუქტები ამ ადრიდან უკვე ჩვენ ამიუძოთ ფერადი შემოქმედები ამიტომ ზოგადად აი მაგა მას ელექტროენერგიის ღირებულება მუშახელის ღირებულება და ასე შემდეგ ჩვენ ჩვენც რა თქმა უნდა ამ ხაზე წავედავთ რომ დაგვწერთ უკვე არა ყველა ლითონ შემწოლ პროდუქციას არამედ ქვეს მიერ ძირითად ლითონ შემწოლ პროდუქცია დაიარებული სილიკონ მაგანუმს ისეთ შემთხვევაში ფერო მაგანუმს ხოლო ჩვენც მიერ რადგანაც ეს ყველა კომპონენტი პროდუქტი მაგარები იყო პროდუქტა რადგანაც ჩვენ ზუსტადაც 95 მუხლი გვაქნევა ყველა წარმოებული პროდუქტზე წარმოების ან და შეცენის ღირებულებით ნაიკა განანაცვლებული ფიქსირებულება მოხდა საკანონმდებლო ნორმების გამოყენება და ყველა პროდუქტი ნაიკა ფიქსირებულება ამ ის პროდუქტები რომელიც მანამდე იყო ნულოვანი და პირობითი ღირებულებით დაბეჭდული ამ შემთხვევაში ადგილი საერთოდ მოაგებდა და ამას ახობდა ესე როგორც გავიგეთ ყველა ჟანრი თუ არა რადგანაც ძირითადად ლოგიკა დანახარჯები და კონცენტრები ამიტომ არ დაიწყოთ ეს დანახარჯები მის თამბერ პროდუქტებზე ჩვენ შეფოში იმას ასაბადა და გადანაცვლა ამ პირობითი თუ იყო 100 ლარი დახარჯული ელექტროენერგიაში გამდირებაში მუშახელში ეს 100 ლარი იყო მიკუთვნებული მხოლოდ ძირითად პროდუქტზე რომელიც იყო 100 ლარი პირობითი მის 1 კილოვატი 1 ლარი თუმცა როდესაც უკვე პროპორციულად გადანაცვლა მასე ასმანარმაკი არ ამოწა უკვე პირობითი 80 ლარი ძირითად პროდუქტის გადაარაცილებს ხო დანარჩენზე დიახ ყველა პროდუქტები საკაშე ასტარებული ქონექტანახაჭა და ამას პროპორციულად სამხაროდა ეს რომ ისაა ეს არის ამ პროდუქტის საკაშე გადაკანონი რა რაღაცა და რაღაცა აი რაღაცა მინიმალური გონებია ქარხანაში რა რაღაცა ბუფს იმანდა დაიხარჯა 80% ხო და ეს პროპორცია გამოგებინდა და არა სამხარო რეალურად რეალურად ანუ რეალური დანახარჯი რა თქმა უნდა არის ქვენ გასაცდოთ ფიქრებულება არ არის რეალური დანახარჯი არა ზოგადად ენერგიის შედეგი რა სხვაობა რა სხვაობა რაღაცნაირად იქნება სხვაობა იქნება სხვაობა ეს რომ ძირითად პროდუქტზე დაკარგული უცე დაგერიცხება თქვა შეგეცდება მაგრამ მეორეზე გუგებადება არა მეორე უცე ზიარებული მაგეთები გქონდა მაგასთან გასაცდოთ ძირითად პროდუქტზე ზირკომანგანო თქვი ბოლოდა ეტაპი დაიარა ყველა ხერხი მასი შეზული ელექტროენერგია გაზი და უმეში ფასი ანუ ასაზრუნა და ასაზრუნა დაიბადა 80 მათე იქნება და 80 გადანაწილდა აკეთებს. ანუ ბაში გასწავლია და მეუბნებიან რომ 40% ახალი დელტა პროდუქტი 40% 40% იყოს მარტო დელტა ელექტრონიკის და 60 გამოვანეთი აკეთებს აკეთებს კომპიუტერზე მაგრამ 60 მილიონი დასვა რომელზეც გამიწა და დაბრუნდა მე 60 მილიონი დასვა ტიპებოდა პირობიდან 10 მილიონი მაშინ როცა ეს 39 მილიონი და მეორე არ გაიზრდებოდა ეს სიტო მაგანაცა ტელეფონები პროდუქტია ის არის პროდუქტი ციდაზე არა პროდუქტზე გადაწყვეტილი 40
რომელიც გამიგულია და გამოგვითვალა ერთი პროვანს საუბარი არის ამას. არამედ განსაკუთრებული ოპერაციების გამოყენება გამიერიცაა. ერთიანი საცალო პროცესის შედეგად როცა ჩვენ მათაც ვამდიდეთ, მათი სამშვიდობო პროცესში თავის თავად მოიგონება შრამი, სამო კონცენტრატის პლუდის და სხვა პროდუქტების საბავშვად ეს კომპონენტები რომ მივიღოთ ეს ისევე თანერგენი იმ ისეთი ბეხარისკით არის ვახარჯული აგროკონცენტრატის და უფოსრად კონცენტრატის მესაღებად როგორც აგროკონცენტრატის მესაღებად არის დაახლოებით 100 პროცენტი, ვიდრე ემენის ღირებულება ჭიათვაში. საუბარი არის ამაზე, რომ თუ ესე მიიღო ემენის შეცვლას და ემენი ღირს ლარი, ჭიათურაში ის ვერ იქნება ლარი, ემენის ზესტაფონში უკვე არის 90%, იმიტომ რომ მასზე დანახარჯი არის 90%. რატო არ მოხდა რეალურად ემენის ეთნეულის წარმოებისთვის გაწეული დანახარჯის ეგრეთ წესი, რაღაც ახლა შეგაცეთ, რომ ასე ამერიკაში
Ასე არის ცნობა, რომ ვაფასუხებ ყარის ამ 30 ხარში.